სალამი ყველას. ეხლა თქვენთან მაგითი თხოვნა ცოტა გამოვხნევოთ, იმიტომ რომ პირველად ესე აუდიტორიის წინაშე თქვენნაირ მაგარ ხალხთან. და მჭირდება თქვენი ყურადღება და თქვენი თანადგომა, აი მაქსიმალურად. და ვიჭერს ხარს. მადლობა გამოგხსენებთ. აი ენერგიები მომემატა. ის რა არის, ხაიცი სიცოცხლე გებადება, ხო? დამემატა სიცოცხლეები. კარგი. ეხლა რაც ვაკეთებ დღეს? ორი თამაშობა გვექნება. არც არ არის მოგებული და წაგებული. ოკეი. რაღაცას რო ვაკეთებ, ყველაფერს აქვს თავისი მიზანი. ვისთვის ვაკეთებ? მაგალითად, რაღაცას მოგებისთვის ვაკეთებ. დედას რო ვეუბნები, დედა, რატო ვაკეთებ? იმიტომ რომ ყურადღება მოგვაქციოს, ან ნერვები მოვუშალოთ, ან რაღაცის რო ვაკეთებთ ხოლმე, ხო? ჩვენ ამ ორ თამაშს ორი მიზანი აწყობთ. ორი რამე. ერთი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც მოსმენა ვნახოთ, რამდენად რთულია. იცით, თქვენ ადამიანს რომ მოусმინოთ. თქვენი აზრით, ვინ ფიქრობს, რომ საუბარი ან რაღაც ამბის ხრობა მარტივია? 1 2 3 4 5 6 გოგოები ჭარაობა ბიჭებთან ერთად რაღაცა დახივა, ამან მოიგო, იმან მოიგო. მარტივია თუ რთულია? მარტივია. არ არის მარტივი? აბა ვინ ფიქრობს, რომ ადამიანს აი გულის და ყურებითაც რომ მოусმინო და გულითაც რომ მოусმინო, მარტივია თუ რთულია? მარტივია? მარტივია ფიქრობ? რომ მოусმინო და თან გაიგო, მარტივია? რთულია. ანუ ზომიერად. კაი. ესეთი თამაშობა გვაქვს. ორი წვრილებით. 2, შენ 2, შენ 2, თქვენ 2, თქვენ 2 და არა, აიცა თქვენ 2. მოდი შენ. ერთის გამჩადე და აქტებიდან შენ და რატია. ცოტათი ჩავაიცე. არა, ოკეი. აი, ისო. დაწვი. ხო, ეხლა ნახეთ როგორი თამაშია. ეხლა ნახეთ, უნდა შეტრიალდეთ თქვენი მოსაუბრის მიმართ. და არ აქვს მნიშვნელობა ვინ. ერთი საუბრობს და რა საუბრობს? რამე ამბავის ყვება. აი მაგალითად გუში რა მოხდა, დღეს რა მოხდება, არა დაადგებია, ხვალ რა მოხდება და მეორე ვინც უსმენს. აი ნახოთ. ვინც უსმენს? უსმენს ურებით და გულით. ამბავს ოღონდ ერთი წესი. არ უნდა გაიგინოს. თავი არ უნდა უი რა მაგარი არ უნდა ის აი თუ დამეს უყვები ესე არ უნდა გაკეთოს რო აი მე არ უნდა შეინჭერე წესი არის ესეთი ნახეთ თქვენ ამბობთ რომ მოსმენა ადვილია ხო ნახე მე რომ საუბრობ მისმენ ანუ მე რომ საუბრობ თქვენ საუბრობ და როგორ მისმენ ანუ თან ლაპარაკი და თან მოსმენა ორი ამბავი ერთად არ ხდება ხოლმე. ვერ მისმენ, იმიტომ რომ შენ როცა ლაპარაკობ, აი აქ რაც გვაქვს ვინი, აი ეს არის თავი, აი კომპიუტერს ხო თავისი ტვინიდან, ხო? აი აქ რო ეს ამუშავებს ყველაფერს, ხო? ხელებსაც, ყველა მედებას, ხო სწორია? თქვენ მეუბნებით რომ ეს ამუშავებს ამასაც ამუშავებს ორივეს ერთად. ეს ფოკუსირებულია მარტო ერთ ამაზე. თუ შენ ლაპარაკობ, აი ამაზეა ფოკუსირებული. აი რა თქვა?
ხო? და როცა რა თქმა უნდა, ხო და მოსმენაზე არ ფიქრობს. აი, ეხლა თავია. კი, აი ეხლაც ნახე. შენ ფოკუსირებული. ეხლა მე ვსაუბრო, ეხლა ყურადღება. არ მისმენ. ხო, ოჩა, ეგ არის. ეხლა თავი ამბობი რა არის? ვინ შენ წინ არის, ვინ ეხლა დაწვით თქვენთვის ორი. მაგალითად აღნიშნა რომ შენი ლაპარაკე. მე შეცვით 2 წუთს ვინიშნავ. არა, 1 წუთი. 1 წუთი. 1 წუთი დავნიშნოთ. დრო ჩაირთვეთ და გაიგონებთ თქვენს. აჰა. ოკეი. ვინც ერთი ესაუბრება, მეორე უსმენს გულისყურით. მე მოვიკითხავ რა ამბავი მოგიყვათ. გულისყური უსმენს. მე გეტყვით შეცვალეთ, ხო? მე შეცვლით და მე ანუ ხმამაღლა მივიყურებთ. ანუ ეგეც არის მშვიდად ესაუბრებ. არა, გაიგებთ. კარგი? კარგი, მაგრამ მშვიდად. ანუ ეგეც არის, ხა რო იყვირებს, სხვა ვერ გაიგონებს მე თქვენს ამ მშვიდად. აი ამბავს რომ უყვები ხოლმე მეგობარს. რას უყვები? რუსები რა ვაიმე! Meri aman bu kadar şimdi olsun.
ძალიან მიდოდა. ხო, მაგრამ იმიტომ რომ დავალება ქონდა, ისე გაჩერდი, ხო? და უსმენდი მაინც. ხო, ამიტომ ის არის მნიშვნელოვანია, რომ დაგიგეთ ხოლმე, როცა სხვადასხვა იყოს, ჯერ გულის კარგად ეს რო გინდა რაღაცა მითხრა, გაუზიარდა, ჯერ მოდი მოვუსმინო, ხო, გულის პოლიც. აუცილებლად. ნოე, აბა შენი ამბავი მომიტევე რა თქმა უნდა. როცა გიყვებოდა და შენ უსმენი, მაშინ შეგიდოდა და რამე თქვა? განგიდა და გიგდა. განგიდა. ოკეი. თქვენ რა ხდებოდა, როგორ განგიდა და ისე რა გიდოდა? ისე რა. შენ? მე მანდოდა და და ისე ამიდოდა თუმცა რომ მოусმენ ადამიანს რისკული ცოტა ანუ შენ თვითონ რაღაცა გამოხატო ამიტომ აი ეგრო კიდე რომ გამოხატო ჯერ კარგად მინდა რომ მოусმინო ხო და მე ვფათ ეს ყველაფერი ამიტომ მნიშვნელოვანია ბიჭებო ნახე მე ვუძნავ რომ თქვენ ძალიან დიდად რა რაღაც გამიზიაროთ აი ძალიან ნოესაც უნდა რომ რაღაც გამიზიაროთ არა კაი მე მაგ თქვენთან ესეთი კარტები ოღონდ ეხლა უკვე მე ამ ჩამოვარიგებ და თემასალებს დაიფარება იგივე თავში ხო? თითოში ბევრია ეხლა ავხსნით წესებს არ აქვს მნიშვნელობა ახლა გვაქვს ესეთი წესები აქ არის დატანილი ემოციები და გრძნობები ჩვენ ყველას გვაქვს ემოცია და შეგრძნება მე ემოციას მოყვება შეგრძნება თქვენ ძალიან მიყვარს კამერებზე თამაშები იმიტომ რომ მე ვუყურე რომ აი ესე რა აი ისე მივე თამაშები თამაშოთ და ესეთი წესია ნათი შეიძლება არის ასე როცა ერთი გიზიარებ რაღაცას მეორე გულისხმით ეხლა მე მინდა რომ გაგიზიაროთ თქვენ ხო? მე თქვენგან ველოდები გულისხმით მოსვენას იო მოეცი კარგი? ნახე აქ არის ემოციები ჩვენ ყველას გვაქვს ემოციები ხო და მე არის შეგრძნება როგორ ვუძნაობთ ამ ყველაფერს მაგალითად სიმოწყვე აი რაღაცა სიმოწყვე აი მაგალითად ჩემი სიმოწყვე იყო რომ მოვედი და ვიქხარით რომ აი ცოტა მწვენია და თქვენ ხარდაჭერა მინდა გახსოვთ ხო? და აი აქ არის მედიერი მე რაღაცა რომ ვიქხარია ხო? ეხლა როგორ თამაშობთ იცი? აი ყველას გაქვს სკამი აბსოლუტურად მე არ მაქვს მე არ მაქვს და მე მაგალითად დავიწყებ დაბნეული აი ერთ-ერთ არჩევ მე ვიტყვი რომ მე ვგრძნობ დაბნეულობას როცა და თუ თქვენც ისეთ გრძნობთ თქვენი სკამიდან არიგებით და სხვის სკამზე უნდა გადაჭრეთ 1 2 3 ვინც ფეხზე დარჩება მე ის ამბობს ვისაც დარჩება ეს ფეხზე ხო დარჩება მაგრამ მე ხო სკამი ან მე რო სკამზე დავჭრები ვიღაცის იმ ვიღაცის ადგილი ხო დაკავებულია ეხლა დაკავებული ავინჩი ხო მაგალითად ეხლა ვარჯიშია და მე ვთამაშობ მე ვგრძნობ სხვა შეიძლება ნებისმიერი აქედან შეგიძლია სხვაზე არ შენზე უნდა თქვა ყველაფერია შენზე მე ვგრძნობ მოგუშულობას აი მოგუშული ესე გიყვა აი მე
მორცხვი? აი მე რომ ვიცი ვიყავ ესე რომ ცოტა მომოწყო. და დავიწყო თუ არ დავიწყო, აი დავიწყო თუ არ დავიწყო. აი მე გძნობ შიშს როცა აი ხიარული მთებზე ფებრუარი ხო იცით აი ესე აი ადრენალინის რო აი საქანელოზე რო ესე რო გადახარ და აი როგორც კი ადრენალინის გამოყვა მაგას რაღაცა რო არის ხო აი მაშინ შიშს გძნობ ხოლმე აი ესე მეშინე 1 2 ძალიან დიდი მადლობა